თუ მიმდინარეობდა ასეთი მასშტაბით ადამიანების წამება და იყო ხალხი, რომელმაც ამის შესახებ იცოდა, რომელსაც ამის შესახებ დოკუმენტური გადასტურება ჰქონდა ფირების სახით და ხმას არიღებდა ერთი წელიწადი და ერთი წელიწადი ხმას არიღებდა იმისთვის, რომ დაეცო ადამიანები წამებისთვის, ყველა ესეთი ადამიანი ჩემთვის არის წამების თანამონაწილე, ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ და მე მოვითხოვ, დაიწყოს გამოძიება ამ საქმეზე, დადგინდეს ვის გადაეცა ფირები 2011 წლის სექტემბერში, ვინ ინახავდა ერთი წელი რეაგირების გარეშე ამ ფირებს და დაიკითხოს ყველა ის ადამიანი, რომელსაც შეხება ჰქონდა ამ საქმესთან, მათ შორის გენერალური პროკურორის ჩათვლით.